საინფორმაციო პროგრამა მთავარი COVID-19 სპეციალური გამოშვება პირდაპირ ეთერში მუშაობა სტუმართან ერთად აგრძელებს დისტანციურად ქუთაისის ინფექციური საავადმყოფოს დირექტორი ექიმი თემურ ნადირაძე გვერთვება. მოგესალმებით ბატონო თემურ. მოგესალმებით. ბატონო თემურ, ქვეყანაში ზოგადად COVID ინფიცირებულების რიცხვი გაიზარდა. რა ხდება ჩვენთან ქუთაისსა და იმერეთში? Ნაცნობი დრო გაიზარდა, ეს მნიშვნელოვნად დაახლოებით ბოლო ორი კვირა 20 დღეა ვადენებთ ამ ციფრებს თვალყურს და შეიძლება ითქვას იგივეა. რაღაც 2-3 შემთხვევით შეიძლება არის მომატებული ეს ყოველ შემთხვევაში არაფერზე განსაკუთრებულად არ ლაპარაკობს და ამ ინფექციის გავრცელებაზე რაღაცა განსაკუთრებულ ამის ვერ ქნის. Ალბათ ეს სიტუაცია გახანგრძლივდება ვინიცის რამდენ ხანს კიდე. ბატონო თემურ, 24 საათიან ინტერვალში საშუალოდ რამდენი ბიოლოგიური მასალის შესწავლა ხდება? ანუ რამდენ COVID ინფიცირებულზე საეჭვო ადამიანს უკეთდება გამოკვლევა დღის მანძილზე? Ну, მას შემდეგ, რაც თელ ქვეყანაში და მათ შორის ქუთაისში გაიხსნა ცხელების ცენტრები, ამან ცოტა ჩვენი კლინიკა LG და კომპანია განტვირთვა და ეს ფუნქცია ძირითადად ცხელების შეწყვეტა წაიღეს. თუმცა რა თქმა უნდა, რამდენიმე შემთხვევა იყო და არის ყოველ დღე. თუ ჩვენ დღეში ხანდახან ცხელების ცენტრები არ იყო გასული, თუ 15-20 შემთხვევა იყო, დღეს შეიძლება ითქვას საკლები სადღაც 4-5 პაციენტი ხავს. Problemiz çok var tabii temperaturit da, sonra sonra respiratorlu problemimiz. Magram, biz çünkü ertik bir açam buluyor da, kampanya işi asat kuyu çoğule biz testi yapa. Dolayısıyla madro çoğule biz kadam zıda problemiz kadam o kadar sazvars. Allah esit kolla sazvar kadam o kadar değil ya kumde var evam sakarantino zonası tot kuantitiz gavulovası motosebas. Ეს რა თქმა უნდა პრაქტიკულად ძღოლებს ძალიან დააზარალდა და ამდენად სახელმწიფომ გამონაკლისი დაუშვა, რომ ისინი არ მოხვდნენ 14 დღე საკარანტინო ზონაში, მათ იმუშაოს თავისი ტვირთებზე, დატვირთვა იქნება თუ გადატვირთვა იქნება, მანქანაში აკეთონ და მოეზადონ ახალი მარშრუტების შესასრულებლად, ამიტომ დაევალათ მათ, რომ ყოველ 3 დღეში ერთხელ, ანუ 72 საათში ერთხელ მოდიან ჩვენთან კლინიკაში და იკეთებენ სწრაფ ტესტს, ორდღეს სწრაფი ტესტი კეთდება. Ყოველ 72 საათში ერთხელ. დაგვიანების შემთხვევაში ეს მათ მინუსად ეძლევა და შემდეგ საგზაო დეპარტამენტი რაღაც შესაბამის საჯარებო აქციებს. ესე იგი 14 დღის განმავლობაში ისინი არ არიან საკარანტინო ზონაში, მაგრამ დღეში 3-ჯერ 14 დღის განმავლობაში 3 დღეში ერთხელ იკეთებენ ტესტირებას. Თუ მოუწევთ რომ მეხუთე მეექვსე დღეს უკვე ტვირთი აქვს და უნდა გადაკვეთოს საზღვარი, ნუ რა თქმა უნდა 14 დღე მაშინ დაცვა აუცილებელი არ არის და დღეში დაახლოებით 70-80 ასეთი ძღოლი მოდის და ყველაზე დიდი კვლევა ჩვენ დაახლოებით ერთი კვირა გადავერთვეთ ძღოლების კვლევაზე. ბატონო თემურ, მეტ პერსონალი, რომელსაც ამ პაციენტებთან აქვთ ურთიერთობა, რამდენ ხანში ერთხელ უტარდებათ მათ ტესტირება COVID ინფექციაზე? თუ იმასაც გავითვალისწინებთ, რომ თქვენთან, ანუ ჩვენს ქალაქში არც ერთი ინფიცირებული მედიკოსი არ აქვს, არც ერთი გარდაცვალების ფაქტი არ აქვს, რამდენ ხანში ერთხელ უკეთდებათ მეტ პერსონალს COVID-19-ზე ტესტი? Ჩვენი პერსონალი მას შემდეგ, რაც ამ კონტინგენტთან დაიწყეთ მუშაობა, უკვე მე თითქმის მესამე წრეზე წავედი, შეიძლება ასე ითქვას, და 3-ჯერ არის გამოკვლეული. მაგრამ აცუ რამდენიმე დღის წინ ჯანდაცვის სამინისტრომ გამოცა ეგეთი ბრძანება, ნუ მრავალპუნქტიანი და ერთ-ერთი პუნქტი არის, რომ პერსონალი, რომელიც ემსახურება COVID ინფექციას, ყოველ 7 დღეში უნდა იქნეს გამოკვლეული და უკვე გადავედით ჩვენ ამ 7 დღიან რეჟიმში. ანუ ყოველ 7 დღეში ერთხელ ჩვენი კლინიკის ყველა პერსონალი, ვისაც მოდნობა ის პირდაპირ თუ ირიბა შეხება აქ ამ პაციენტებთან, ტექნიკური პერსონალის და ადმინისტრაციის ჩათვლით, ისინი 7 დღეში ერთხელ ექვემდებარებიან
გამოკლევას. Ეს უკვე ჩვენთან ორი თვეა მიმდინარეობს ეს პროცესი და ძალიან სასიამოვნოდ მინდა ვთქვა, რომ სულ საქართველოში 4 კლინიკა არის, რომელიც COVID ინფიცირებულებს ემსახურებოდა და არც ერთი პერსონალის დადებით, ისე იგი დაასწრებოდების მდგომარეობა არ აქვს და ამ 4-ში ერთი არის LG და კომპანია ქუთაისის კლინიკა, რომელსაც ჩვენ წარმოადგენთ. Ну да, масе ყოფილიყოს, წარმატებებს გისურვებთ და ბოლო შეკითხვა. Დღეს ერთი ახალი გამოჯამრთელებული პაციენტი გაუშვით სახში და ვინ არის ეს გამოჯამრთელებული პაციენტი? გუშინ გაეწერა ერთი გამოჯამრთელებული, ეს არის ახალგაზრდა მამაკაცი, ჩვენს მეზობელ რაიონში ცხოვრობს, ის არის ავტოგადამზიდი, მუშაობს ეგრეთ წოდებულ ტრეილერზე. Და როცა ჩამოვიდა ის აზერბაიჯანიდან, მას საზღვარზე დაუფიქსირდა ტემპერატურა და უკვე მაშინვე მიღებული იქნა სათანადო ზომები და 20 დღეზე მეტია ჩვენთან კლინიკაში იყო და 2 დღის განმავლობაში მივიღეთ 24 საათის განმავლობაში მივიღეთ 2 უარყოფითი პასუხი, რამაც ჩვენ უკვე პროტოკოლის გათვალისწინებით უფლება მოგვცა გავაგზავნა კლინიკაში. ძალიან დიდი მადლობა ბატონო თემურ, წარმატებებს და ყველა გამოჯამრთელებულ პაციენტს გისურვებთ.